Forbes, ამერიკული Forbes-ის აქვს ესეთი პროექტი 30 under 30, რომელსაც 2011 წლიდან დაუდო საფუძველი და ჩვენ საქართველოში ეს დაიწყეს 2018 წელს. არის გამორჩეული და უნიკალური იმით, რომ 30 წლამდე ახალგაზრდებს საშუალება აქვთ თავისი საქმიანი ცხოვრების შესახებ წარადგინონ საკუთარი კანდიდატურა, რაც საშუალებას აძლევთ, რომ მაქსიმალურად წარმოაჩინონ როგორც მათი პროფესიონალიზმი, ასევე შემოქმედება. ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოში დაახლოებით უკვე 300-მდე ასეთი გამარჯვებული ყავს წლების განმავლობაში. წელს განსაკუთრებით საინტერესოა, იმიტომ რომ განაცხადების რაოდენობა გაიზარდა 25%-ით და თუ შევადაროთ მაგალითად ყაზახეთის ბაზარს, სადაც 8 მილიონამდე მოსახლეობა და 600 განაცხადია შემოსული, საქართველოში 3 მილიონ მოსახლეობის ფონზე 400-მდე განაცხადი საკმაოდ მაღალი შედეგია, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალგაზრდები უფრო და უფრო მეტად ვითარდებიან და უფრო მეტი мотиваცია აქვთ, რომ თავისი საქმიანობა და თავი წარმოაჩინონ. იმისთვის, რომ გახდე ამ პროექტის მონაწილე, თვითონ უნდა წარადგინო საკუთარი თავი, თუ დაუშვათ შენს ახლობელსაც აქვს საშუალება, რომ დაასახელოს შენი კანდიდატურა. ეს წესები და ნორმები, რაც ამერიკულ Forbes აქვს, ჩვენთანაც იდენტურია, რაც იმას ნიშნავს, რომ და არ იცვლება წლიდან წლამდე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავაფიქსირო, რაც იმას ნიშნავს, რომ როგორც საკუთარი თავი შეუძლიათ წარადგინონ, ხშირად ადამიანები საკმაოდ წარმატებულები არიან, მაგრამ თავმდაბლები და არ თვლიან, რომ იმს ურებენ, რომ იყონ Forbes-ის სიაში. ამიტომაც შეუძლიათ, რომ მისმა კოლეგამ, მეგობარმა, თუნდაც ოჯახის წევრმა წარადგინოს. შეფასების სისტემა ამ შემთხვევაში ხდება რეკომენდაციების საშუალებით. ანუ უნდა იყოს ატვირთული რეკომენდაცია, შესაძლებელია 1, 2, 3 არ არის შეზღუდული და ამ რეკომენდაციის საფუძველზე ხდება ადამიანების შეფასება, რაც მთავარია. ეს არის აუცილებლად მათი პოტენციალი ფასდება, იმიტომ რომ შეიძლება ახალი სტარტაპი იყოს ან ანტერპრენ ეს ახალი დაწყებული ჰქონდეს ბიზნესი, ან თუნდაც შემოქმედებითად ადამიანი იყოს საკმაოდ არჩი წარმატებული, მაგრამ ჯერ არ იყოს ასე ვთქვათ ცნობადი. შესაბამისად Forbes-ი ამას ეხმარება. როდესაც ადამიანი ხდება Forbes-ის სიაში, ის მაქსიმალურად ცდილობს, რომ მისი ახალი სახე წარადგინოს საზოგადოებას, არ მხოლოდ და ასე მისი საქმიანობა. და რომ დაუბრუნდეთ შეფასების კრიტერიუმებს, ხომ? ფასდება მათი შემოქმედებითობა, პოტენციალი, რამდენად აქვს გავლენა მის პროექტს ან მის საქმიანობას სოციალურად საზოგადოებაზე და რა თქმა უნდა ბიზნეს ეკონომიკაზეც. ლიზა, ადამიანების, ახალგაზრდა ადამიანების შეფასება ამ პროექტში ხდება სხვადასხვა კატეგორიაში. და ამ კატეგორიებს რამდენადაც ვიცი, წელს კიდევ ერთი კატეგორია დაემატა, მოგვიყევით ამის შესახებ თუ შეიძლება. წელს გვაქვს ჯამში 6 კატეგორია. კატეგორია, რომელიც დაემატა, ეს არის ფინანსები, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ბოლო წლების განმავლობაში და ამიტომ Forbes-ის რედაქციამ გადაწყვიტა, რომ კვლავ დაემატებინა, იმიტომ რომ თავიდან 2018-ში, 19-ში იყო. შემდეგ გვაქვს მედია და მარკეტინგი, კულტურა და სტილი, მეცნიერება, ფინანსები, ტექნოლოგიები და ანტერპრენერები და მეწარმეები. თითო კატეგორიაში წელს მინდა გითხრათ, რომ იმდენად დაბალანსებულია რაოდენობა, ხო, რომ ვერ გვიტყვირო რომელიმე კატეგორია გამოირჩევა და უშუალოდ უფრო დიდი ინტერესია, ან უფრო მეტი აპლიკაცია შემოსული. თითქმის თანაბრად არის შემოსული და დაახლოებით რომ გითხრათ, რომ შორტლისტები უკვე შედგა და გადაგზავნილია ჟიურისთან, 30-35 ადამიანი საშუალო არის, რომ ლისტანაც უნდა ჟიურიმ უკვე 5 გამარჯვებული შეარჩიოს. ანუ თავის კანდიდატურებს გვიზიარებენ და შემდეგ რამდენად ემთხვევა ეს კანდიდატურები, ხდება უკვე ამაზე მათ ერთმანეთთან შეთანხმება. ჟიური ახსენეთ, ვინ არიან ჟიურის წევრები? ჟიურის წევრები ყავს დაახლოებით 30-მდე ადამიანი, 30 არ მინდა რომ ვინმე გამომიჩევს, ამიტომ მათ ეს არის სპეციალისტები, ეს თავისი დარგის ექსპერტები და ადამიანები, რომლებსაც საკმაოდ დიდი პროფესიული გამოცდილება აქვთ დაგროვილი და კარგად შეუძლიათ სხვადასხვა დარგში შეაფასონ ჩვენი კანდიდატები. პატივცემული ჟიური აუცილებლად იქნება ღონისძიებაზე, რომელიც შემაჯამებელი ევორდი იქნება ივნისის დასაწყისში და მოგიწოდებთ, რომ ჩვენთან ერთად იყოთ და აუცილებლად გავაცნობთ საზოგადოებას, მათ სახელებს და გვარებს.
ლიზა, მიუხედავად იმისა, თუ რომელ კატეგორიაში არიან დასახელებულები კანდიდატურები და რამდენად დიდი არის ამა თუ იმ სფეროში მათი გამოცდილება, რა არის ის, რაც მათ აქვთ საერთო, როგორ ფიქრობთ, აი პროექტი რა გამოხატა, რა არის მათი საერთო მახასიათებელი? ეს არის ალბათ ის შემართება და ის მოტივაცია, რაც მათ ხასიათში აქვთ, რომელიც ეხმარება, რომ იყვნენ გამორჩეულები, რა თქმა უნდა, წარმატებულები თავის სფეროში, ქონდეთ აი შეუპოვრობა, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ მიაღწიო წარმატებას, არ გაჩერდე და შეცვალო ის ყოველდღიურობა, რომელსაც ჩვენ დღეს ცხოვრობთ. აი ამისი ძალიან კარგი მაგალითია, გეტყვით ჩვენ ასევე პარტნიორობა დავიწყეთ გლენფიდიხის ბრენდთან და იქნება ახალი YouTube-ის პლატფორმა, რომელიც გულისხმობს მილენიალების და Generation Z-ის, ასე ვთქვათ, გაერთიანებას. ეს იქნება Forbes-ის მეგობარ ბიზნესმენებთან მენტორობის საშუალებით, ამ ადამიანებთან შეხვედრა და საუბარი იმაზე, რომ როგორ რა გზა გაიარეს მათი უნიკალური გამოცდილებების გაზიარება მათთან ერთად და იმაზე საუბარი, რომ სად არის შემდეგი, რა არის შემდეგი, როგორ უნდა განვითარდეთ, როგორ უნდა წავიდეთ. და ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო იქნება, იმიტომ რომ საშუალებას მოგცეს, რომ ადამიანები გამოვიდნენ თავისი კომფორტის ზონიდან და ერთგვარი მოტივაცია იყოს უკვე მომავალი თაობებისთვის, ვინცაც უნდა, რომ თუნდაც Under-30 სიაში მოხვდეს და როგორ უნდა მიაღწიონ წარმატებას. აქვე არ შემიძლია, რომ არ დავასახელოთ ჩვენი მეგობარი პარტნიორი კომპანიები, ეს არის თბილისი და გალფი, რომელიც მუდმივა ჩვენს გვერდით არიან და ამ პროექტის განხორციელებაში გვეხმარებიან. და მე ვიტყოდი, რომ 2019 წლიდან დღემდე, მას შემდეგ რაც ეს პროექტი შეიძლება ვთქვათ, რომ არის ერთ-ერთი წამყვანი პლატფორმა ახალგაზრდებისთვის, რომლებიცაც აქვთ თავის გამოხატულების საშუალება, ეძლევათ ყველანაირი შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად ისაუბრონ თავის საქმეზე, თავის წარმატების შესახებ და კიდევ უფრო მეტი და მეტი შესაძლებლობები ეხსნებათ. იმიტომ რომ Under-30-ის პროექტი საქართველოში, ეს არის საქართველო, მაგრამ არის გლობალური პროექტი, უნიკალური საზოგადოება, სადაც ადამიანებს აქვთ საოცარი ნეტვორკინგის და უნიკალური ნეტვორკინგის საშუალება, რაც ყველაზე მთავარია ბიზნესის კეთებისთვის.